იდეა ამ სახელოსნოს გაკეთების გაგვიჩნდა მე და ჩემ მეგობარს ნინო ყამბარაშვილს და ერთობლივად აი ესეთი ერთგვარი ექსპერიმენტი იყო ამ სახელოსნოს შექმნა. დაახლოებით სადღაც 10000 ლარი იყო პირველი, რაც ჩვენ გადავიხადეთ აი მაშინ დაგვეწყო. პირველად გავაკეთეთ ქართული თეთრი თიხით. ქართული თეთრი თიხა არავის ჩვენამდე არ გამოუყენებია. 5 წლის წინ დავიწყეთ ამ მასალით მუშაობა, მაგრამ ვინაიდან ქართული თიხის დამუშავება დიდი რაოდენობით შეუძლებელია ხელით, ჩვენ მაინც გვიწევს იმპორტულ მასალაზე მუშაობა, რომ ვთქვათ, ხარისხი იყოს მაღალი. ჩვენ გვაქვს ასევე სტუდია მოყვარულთათვის, სადაც ნებისმიერ შეუძლია მოვიდეს და აი ამ დარგთან უფრო მეტად დაახლოვდეს. თვლი რომ ის რასაც ჩვენ გავაკეთებთ, ეს არის ხელოვნება და არა პირველადი მოხმარების ნივთები. ყველა ნივთი არის უნიკალური და საავტორო. აი ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მოვიდეს და იყიდოს მაგალითად 20 ლარიდან 500 თუ 700 ლარამდე შეიძინოს რაღაცა ნივთი, რომელიც იქნება ერთი და არ განმეორდება. აქ ჩვენთან შეკრებილი არის არაჩვეულებრივი მხატვრები, პროფესიონალები, ისეთი გუნდია, რომელიც ერთობლივად ქმნის ამა თუ იმ ნამუშევარს. სულ არის დასაქმებული დაახლოებით 40 ადამიანი ამ ეტაპის. ჩვენი ინტერესი იყო არა მხოლოდ ჩვენ თვითონ განვითარებული ყავით, ჩვენ ვერ განვითარდებოდით თუ პარალელურად არ შეიქმნებოდა იგივენაირი სახელოსნოები. ეს სახელოსნოები ყველა, რომელიც არსებობს, ერთმანეთს ეხმარება იმაში, რომ ეს დარგი იყოს პოპულარული საქართველოში და მერე ჯანსაღი კონკურენცია უკვე ყველა ბიზნესის წარმატების საწინდარია. საკმაოდ საინტერესოდ განვითარდით, რამოდენიმე ნამუშევარი წარდგა ძალიან მაღალი რანგის გამოფენაზე. ჩვენ გავაგზავნეთ ფრანკფურტში, ყავს გაკეთებული საკმაოდ დიდი პროექტი, ბალტიისპირეთში, ამერიკაში გვაქვს გაგზავნილი ძალიან ბევრი ნამუშევრები. ამიტომ აი ეხა ზუსტად ვერ გეტყვით, იმდენად ბევრი ნამუშევარი არის გასული საქართველოდან ჩვენი სახელით. მაგრამ აი ეს არის, რომ ცოტა ეს არის, რთული არის ამის ტრანსპორტირება. ეხლა ჩვენ რაც გვაქვს გეგმა არის ახალი წელი, იმიტომ რომ ყველა ელოდება ჩვენგან რაღაცა საინტერესოს და განსხვავებულს. ამიტომ ჩვენ ვემზადებით საახალწლო კოლექციისთვის და რა თქმა უნდა, ეხა უკვე ველოდებით კონკრეტულ შემოთავაზებებს ევროპიდან, რომ გავაგრძელოთ თანამშრომლობა და პარტნიორობა უფრო სერიოზულ დონეზე ევროპულ პარტნიორებთან.